حينبابي سادس سادس اسيو اوبي رمسات اخر سيمت قولي اهو اهو خادم اريا يوصاي دي بروغراما اسارة تواني ميور سيانسي بيرولي فيستوالي بخوندا غورشي اتخاري ارا بلاستماس იქაც იგივე სტილის ფესტივალი იყო ფილმი გაუშვით და ახლა ჩვენს სოფელში გადავწყვეტეთ ამ ყველაფრის გაკეთება. კინოზე დასწრეფა უფასოა, ვიყიდეთ სხვადასხვა მზესუმზირა პოპკორნი გავყიდეთ და ამ თანხით, შემოსული თანხით გვინდა რომ ჩვენი საკუთარი ტექნიკა შევიძინოთ, ან ჩვენი ტექნიკა მოგვაწოდა კასპის გამგეობამ კასპის მერიამ, ცოტა ხარვეზებიც ჰქონდა და კარგი იქნება თუ ჩვენი საკუთარი ტექნიკა გვექნება. რაშიც დაგვეხმარება ალბათ აკმოსული ხალხი, გვაქვს შესაწირი ყუთი, სადაც ყველა, ანუ ვისაც რამდენი უნდა იმას ჩაყრეს და ჩვენ ამ თანხის ვიყიდით ტექნიკას. დღეს ვიმყოფებით კავთისხევის თვალადის საჯარო სკოლაში, რომლის სეზონშიც იმართება პირველი მწვანე კინოჩვენება ადგილობრივი მწვანე კინოკლუბის მეშვეობით ორგანიზებული. ამ მწვანე კინოკლუბის დაარსებაზე რამდენიმე თვე არის, რაც ზრუნავთ ორგანიზაცია სენთან ერთად ფონდი აჰო აჰო კულტურის განვითარებისთვის აკეთებს ამ პროექტს. სოციალური პრობლემების გადასაჭრელად კულტურული კომპონენტის გამოყენებაში ჩვენი ორგანიზაცია ფონდი აჰო აჰო საკმაოდ გამოცდილი არის და ამ შემთხვევაშიც ნარჩენების სეპარირების მიმართულებით ცნობიერების ამაღლებისთვის გადავწყვიტეთ, რომ კასპის რაიონში კონკრეტულად სოფელ კავთისხევში მოსახლეობისთვის გამოგვეყენებინა ესეთი ინსტრუმენტი, როგორიც იქნებოდა კინოკლუბი, რომელიც იქნებოდა საბავშვო კინოკლუბი და ბავშვები თვითონ გააცნობენ თავიან სოფელს იმ ინფორმაციას, რაც საჭირო არის ნარჩენების სწორად მართვისთვის და ზოგადად ეკოლოგიური კატასტროფის აცილების მიზნით. 2019 წლიდან ყველა მუნიციპალიტეტს აქვს ნარჩენების სეპარირების ბაზა.